საქართველოში ყველის ექსპორტი მიმდინარე წლის პირველ ორ თვეში გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 460%-ით გაიზარდა. თუ 2022 წლის დასაწყისში საქართველოდან ექსპორტზე მხოლოდ 51300 დოლარის ღირებულების ყველი გავიდა 2023 წლის დასაწყისში ამ მაჩვენებელმა 282600 დოლარს მიაღწია. ყველაზე მსხვილი საექსპორტო პარტია სომხეთსა და ამერიკაში გაიგზავნა. Საექსპორტო მაჩვენებლები კი იზრდება, თუმცა როგორც ჩანს არსებული გამოწვევების გამო ქვეყანა პოტენციალის სრულად დათვისებას მაინც ვერ ახერხებს. Ქართული ყველისთვის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული ევროკავშირის ბაზარი ამ დრომდე ჩაკეტილია. Ჩვენ გვაქვს ნედლიძის დეფიციტი საქართველოში. Შესაბამისად, ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობას ვერ ვაკმაყოფილებთ 100% ჩვენ ადგილობრივად წარმოებული პროდუქტით. Შესაბამისად, ერთ-ერთი ფაქტორია, რომ ჩვენ ვერ გაგვაქვს საზღვარგარეთ ჩვენი პროდუქცია. Მეორე ის არის, რომ ჩვენთვის ფაქტიურად ევროკავშირის ბაზარი დახურულია და ალბათ სხვა ქვეყნებისაც. ევროკავშირთან საერთოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ეს სასურსათო უნებელი ქვეყნის სტატუსი ჯერ ვერ მოვიპოვეთ და თუ ეს შიდა სამუშაო არ ჩატარდა, ჩვენ ხარისხი და სტანდარტები ვერ ავწიეთ, ვერ ვაჩვენეთ სწორი და კარგი მაგალითები ევროკავშირის ქვეყნებს, ეს ბაზარი არ გაიხსნება. Ყველი საექსპორტო მოცულობების გაზრდას ნედლიძის დეფიციტური წარმოებაც აფერხებს, რასაც ნეგატიური ეფექტი აქვს ადგილობრივი ბაზრისთვის რძის პროდუქტების წარმოებაზეც. Წარმოებლები ამბობენ, რომ ნატურალური რძის დეფიციტისა და მაღალი ფასის გამო მკვეთრად გაიზარდა ფალსიფიცირებული ყველის წარმოება. მათი თქმით, ბაზრის სათანადო მონიტორინგი არ ან ვერ ხორციელდება. Მომხმარებელი ვერ არჩევს რეალურად, რა არის სწავშოთ გაკეთებული ხელოვნურად შექმნილი პროდუქტი, რაღაც დანამატებით, საშიში დანამატებით და რა არის ჯანსაღი ნატურალური პროდუქტი. Რა თქმა უნდა, გამყიდველი ზოგადად ყველაფერს ნატურალურად ყიდის, მაგრამ ეს ასე არ არის. Სურსათ ეროვნული სააგენტო დღეს აკონტროლებს იმათ, ვინც რეგისტრირებულია სურსათის წარმოებლად და შესაბამისად მას აქვს ბერკეტი, რეესტრი და ამოიღოს ესათვის კომპანია, ჩაატაროს ვთქვათ ინსპექტირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ის, რომელიც ასე ვთქვათ შავ ბაზარს წარმოადგენს, მას ინფორმაცია ეს არ აქვს. Და შესაბამისად ამ კონტროლსაც ვერ ახორციელებს. Ყველის წარმოებლებისთვის გამოწვევა ადგილობრივ სავაჭრო ქსელებთან ურთიერთობაც. კომპანია მილიანოს დამფუძნებელი ამბობს, რომ სუპერმარკეტების მსხვილ ქსელებთან ურთიერთობა დღესაც მნიშვნელოვანი პრობლემაა. თუმცა მიუხედავად ამისა, მთავრობამ საკანონმდებლო დონეზე ურთიერთობების დარეგულირება მხოლოდ სუპერმარკეტებისა და დისტრიბუტორებისთვის დაიწყო. Როგორც ანა კუხალაშვილი ამბობს, სახელმწიფოს მწარმოებლები უბრალოდ დააბრწყდა. Ამ კონტექსში მე ვერ დავინახე მწარმოებელსა და სუპერმარკეტ შორის რა მექანიზმებზე იფიქრა ამ სამუშაო ჯგუფმა. Იმიტომ რომ ჩვენ ისევ თამაშკარეთ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ცოტა უფრო პატარა მცირე ნაწილი ამ ეკონომიკის ამ სექტორის და ჩვენ როგორც ჩანს არ ვართ გასათვალისწინებელი. Ამიტომ მომხარებლის დიდ ნაწილს უწევს არა სუპერმარკეტში, ბავშვთ ყველის შესყიდვა, არამედ უბნის მაღაზიებში და ბაზარში. ბუნებრივია, ხო? სადაც ვერასდროს ვერ გააკონტროლებ რას ყიდულობ, ვერასდროს. ეკონომიკის სამინისტრო რამდენიმე კვირა ახალ კანონპროექტზე მუშაობს, რომელმაც იმპორტიორებისა და რითეილ სექტორისთვის სრულად ახალი თამაშის წესები უნდა დააწესოს. მთავრობის ეკონომიკურ გუნდს აქვს იმედი, რომ კანონპროექტი, რომელიც ევროკავშირის 2019 წლის ევროდირექტივაზე დაყრდნობით მომზადდა, ბაზარზე არსებულ ფასებს დაარეგულირებს. ჯერჯერობით უცნობია, იქნება თუ არა კანონპროექტში საუბარი ადგილობრივ მწარმოებლებზე, რომლებიც რითეილ სექტორში არსებულ კავალურ პირობებზე წლებია საუბრობენ.